ძილო მშვიდობისა, მოგესალმებით World Class-იდან. დღეს ჩვენი მწვრთნელი იქნება ზაზა ქინძოძე. ძილო მშვიდობისა და ჩვენ კრივის მოძრაობებს ვისწავლით სახლის პირობებში. კარგი, ქეთი. მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. თქვენ მემარცხენე ხართ, როგორც ვიცი. ამიტომ ჩვენი მდგომი უნდა იყოს მარჯვენა ფეხი წინ, მარცხენა ფეხი უკან. წარმოიდგინე კვადრატი, მარჯვენა მაღლა კუთხეში მარჯვენა ფეხი, ხოლო მარცხენა დაბლა კუთხეში მარცხენა ფეხი. კი ბატონო. ასევე ჩვენი ტელემაყურებლებისთვის, ვინც არის მემარჯვენე, უნდა დადგეს პირიქით, მარცხენა ფეხი წინ, მარჯვენა ფეხი უკან. რაც შეეხება დარტყმებს, ქეთი, სახესთან ხელის, ხო, ხელი უნდა დავიკავოთ, მარჯვენა ხელი წინ უნდა გქონდეს, მარცხენა ხელი უკან ყბასთან, რადგან ნოკაუტები ძირითადად ყბიდან ხდება. ვიცავ ყბას. კი, აუცილებლად. პირველი დარტყმა არის მარჯვენა ხელით, მარჯვენა პირდაპირი ქვია, ჯეპი. ჯეპის დროს ხელი გადის, სწორად უნდა იყოს ხელი, მარცხენა ხელი ყბასთან რჩება. მეორე დარტყმა არის მარცხენა პირდაპირი და ამას ქვია კროსი. ანუ ჯეპი და კროსი. კროსის დროს აუცილებლად ფეხი უნდა მოვაბრუნოთ. ჩვენი მხარი, მარცხენა მხარი, აი ნახე. ხო, მარცხენა მხარი წინ გავიდეს და მარჯვენა ხელი დაბრუნდეს ყბასთან. ესე იგი, 1. ჯეპი, კროსი. კი ბატონო. ჯეპი. ხო, 1. ჯეპი, კროსი. კი. შემდეგი დარტყმა არის ჰუკი. მარჯვენასაც და მარცხენასაც ქვია ჰუკი. ჰუკი მდგომარეობს გვერდიდან დარტყმას ქვია ჰუკი. ანუ გვერდიდან მოქნევა. მდგომი ასევე ანალოგიურია ყველა დარტყმის დროს, ასევე აპერკოტების დროსაც, რასაც ახლა გავუვლით და უნდა ვეცადოთ, რომ ხელი აუცილებლად იყოს ყბასთან, ფეხი მოვაბრუნოთ და მარცხენა ჰუკის დროსაც მარჯვენა ხელი დავაბრუნოთ ყბასთან. და შემდეგი დარტყმა არის აპერკოტები. აპერკოტი ქვემოდან მაღლა დარტყმას ნიშნავს. მოძრაობა ისევე ანალოგიურია, მარცხენა ხელი ყბასთან, მარჯვენა ხელი მაღლა და შემდეგ პირიქით, მარცხენა მხარი გამოდის წინ და მარჯვენა ხელი ყბასთან. მარჯვენა ხელი ყბასთან მოდის. ეს არის, მოდი ახლა გავიაროთ. ლაპებზე დარტყმა. კარგი, ნელ-ნელა, ხო? ნელ-ნელა, კი, რა თქმა უნდა. ჩადეგი შემდგომში მარჯვენა ფეხი წინ, მარცხენა ფეხი უკან. სახესთან ხელები წინ. ნახე, ჯეპი არის მარჯვენა პირდაპირ დარტყმა. უნდა დარტყა. კი. ჯეპი, კროსი. ოჰო. ჯეპი, კროსი. კარგია, ყოჩა. ჯეპი. ახი. კროსი. ფეხი მემკონია. ჯეპი. კროსი. კი. კროსი. ხო, ოღონდ მარჯვენა ხელი არ დაგაუწყდეს სახესთან, რომ მოიტანო კროსის დროს. ჯეპი. კროსი. ჯეპი. კროსი. შემდეგი დარტყმა ჰუკი, გვერდიდან უნდა მოვარტყოთ ჰუკი. გვერდიდან დარტყმა. ხო, მარცხენა ხელი რჩება ყბასთან. ყბასთან. კი. ჰუკი. ხო. ოღონდ ეცადე დავლენა არ წამოიღო და წამოიღო სახიდან. კაი. ჰუკი, ეხა მარცხენა. ხო, მარჯვენა მიდის სახესთან. მარჯვენა, მარცხენა. მარჯვენა, მარცხენა. მარჯვენა, მარცხენა. შემდეგი არის აპერკოტი ქვემოდან. ქვემოდან. კი. ვიწყებ მარჯვენას. ხო, ნახე, ოღონდ მარჯვნივ არ გამოწიო ძალიან. პირდაპირ სახიდან მოდის ქვემოდან მარჯვნივ. ქვემოდან მარჯვნივ. 1 2 1 2. კარგია? 1 2. კარგია. შენ რაღაცნაირად ესე შვებოდი ფეხს. სწორედ ვაკეთებ მე? კი. ანუ პირველივე ვარჯიშის დროს რა თქმა უნდა იდეალური არავის არ გამოსდის ეს ნენელა ვარჯიშის პროცესში ვიხვეწებით ყველანი. ამ ეტაპზე იდეალური იყო როგორც პირველი ვარჯიში შენთვის. დაზა, ძალიან დიდი მადლობა. ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო და მიუხედავად იმისა, რომ გავაკეთე სულ რაღაც ალბათ 16 მოძრაობა, ძალიან სწრაფად გავხურდი და მოვედი ტონუსში და ისეთ საბრძოლო ხასიათზე. ძალიან კარგი. და დიდი მადლობა შენ ამისთვის. მაყურებელსაც იმედია მოეწონა და გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით ზაზასთან ერთად. ნახვამდის.